გამარჯობათ პატრიცემ რომ აყურებლებო დღეს მე ისევ ვითამაშობ გიგაჩატზე და ერთი რაღაცის გათვალისწინებით. გიგაჩატი ყოველთვის თამაშობს მაქსიმალურ სიძნელეზე, იმიტომ რომ გიგაჩატი ჩადია და საკმაოდ ძნელი ქვეყანაა ჩადი. ყველაზე სუსტია ალბათ მეზობლებს შორის, ერთ-ერთ ცენტრალურ აფრიკას უსწრებთ. და ეგეც მალე უნდა დავიწყო. კაი. მაგასთან ერთად ჩვენ გვჭირდება მოკავშირეები, იმიტომ რომ გიგაჩადი მარტო ვერ ჩავა. თან როგორ გითხრათ აქ ამ თამაშში მოკავშირეების გარეშე ყოფნა ერთ-ერთი ყველაზე სულელური და საშირამია რაც შეიძლება გააკეთოთ. ამიტომ მე უბრალოდ საერთო ომს დავიწყებ აი ამ ქვეყანასთან, ჩემ მეზობელ იმას იმის დახმარებით. კონგოს დახმარებით. კაი, პირველ რიგში მე ავწევ ტექნოლოგიები კიების განვითარების სიჩქარეს და მეორე რიგში კიდევ დავიწყებ ჩემი დედაქალაქის განვითარებას. სამწუხაროდ, იმდენად არა. რა ჩემ ტერიტორიების სამხრეთზე შემილია ფერმები ავაშენო. კარგია, კარგია. ეს მაინც מחარებს. კაი, მაშინ მე ვალებს ავიღებ ცოტას. რომ ქვეყანა გავითარო და ფერმები ავაშენო. არა მარტო ფერმები, ასევე ტექნოლოგიები გავავითარო დედა ქალაქში და ასე შემდეგ. აჰა. დედა ქალაქში ფერმას ვერ ავაშენებთ. ყველას სამხრეთ ტერიტორიაზე შეგვიძლია ქვეყნის მარტო. კაი. გასაგებია შესაძლებია. ვალების აღება სამწუხაროდ ბევრი მომიწევს, იმიტომ რომ მეტი რაღა ვქნა. ასეთ ღარიბ და გასაცდოებულ ქვეყანაზე ვალების აღების კარტა. უნდა ვიცხოვროთ დიდი დრო ვალებზე. ყველანაირად ვერ გადავარჩენ ჩვენ გიგაჩანს. Всё, შეგვიძლია ომი დავიწყოთ. ომს რა თქმა უნდა მე მარტო არ დავიწებ, არამედ შევთავაზობ კონგოს ვაწარმოოთ ეს საერთო ომი. რატომ საერთო? იმიტომ რომ კონგოსთან მინდა კაი ურთიერთობები. და თუ საერთო მტერი გვეყოლება ისა, უკეთესი ურთიერთობები გვექნება კონგოსთან. კი მართალია შეიძლება მაგის გამო ეს მოწინააღმდეგე კი სახელმწიფო ბოლომდე ვერ დავიპყრო, მაგრამ რას იცავ, მაგ პატარა პრობლემას მოვიტმე იმის გამო რომ შევიძინო ძლიერი მოკავშირე კონგოს სახით. უკვე მშვენიერია, უკვე ბევრად უკეთესი ურთიერთობები გვაქვს. მე კიდევ აჰა ეკონომიკა გვაქვს მარტო 12000. სამწუხაროა. ეგეც იმის გათვალისწინებით, რომ დავიპყარით მეზობელი ქვეყანა. აი, იმედია შევძლებ სრულ ანექსიას მეზობელი ქვეყნის. ვარა და არ შემილია? კაი, მაშინ მოვითხო ომის რეპარაციებს და ამათ ყველაზე განუვითარებელ ტერიტორიებს, იმიტომ რომ ამ ტერიტორიებს მე გავავითარებ. შემდეგ ომში უკვე მაგათ მთლიან დაპყრობას ვეცდები. ეხლა კიდევ მოკავშირეს საერთოდ ვეცდები ვაწარმო ომი სამხრეთ სუდანთან. სამხრეთ სუდანს მოუწყობ უფრო ძნელ ომს. კონგოს დემოკრატიული რესპუბლიკა ჩვენი მომავალი მოკავშირე და ჩვენ ვწევთ სამხრეთ სუდანს. და სამხრეთ სუდანი უნდა იყოს დაპყრობილი საკმაოდ სწრაფად. არ მინდა ამათ რამის უფლება მივცე. და მოდი ეთიოპიასაც ვთხოვ რომ სამხრეთ სუდანში შემოიჭრას, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ეგენც უარს არ ტყოდნენ ტერიტორიებზე. ურთიერთობებს ხო აუმჯობესებთ ამ ქვეყანასთან. კი, მართალია ხა ასიმილაციაში არის ყველაზე კარგი ფულის დახარჯვა, მაგრამ ოპა, მოწინააღმდეგემ გაიღვიძა. კაი, როგორც ხედავთ, სამხრეთ სუდანი ისეთი ქვეყანა არაა, რომელიც ხუმრობს, ამიტომ ჩრდილო სუდანს ვქოვ დახმარებას. თორე წავაგებთ, უბრალოდ წავაგებთ. მოგების შანსის გარეშე. Всё, კარგად მიდის ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჩვენ ჯარის დიდი ნაწილი დავკარგეთ, მაგრამ იმის წყალობით, რომ გიგაჩადები ვართ, ჩვენ ვიმართ.
Uganda'da magari ekonomika უფრო მეტი აქვს ვიდრე ჩვენ მოსახლეობა. მენა ძალიან გავითარებული ქვეყანა. ამ ბანგლადეშს ვერ ავერუთ. ვერც მოსახლეობით, ვერც ეკონომიკით ამ აფრიკაში. Всё. დავიპყარეთ ყველამ. ჯერ მე მაგათ დავაცდი დაზავებას ამ სამხრეთ სუდანთან. ოპა, არა, არა, არა. Sudan'ı mı? Eh, Sudan, Sudan, şimogalat. Ay, Sahret Sudan'ı skola teritoriyası romanız tabi kari. Movit ho. Ya. Çem mok avşire mozme Etiyopiya sutho da mekmaros. Ase ve çtilo et mezobre sutho da mekmaron imi toro. Unamuso şet eva iqo es. Da ara nairat. Ara legitimuri. Ara pet. Da sapudzulebulia. Ha, რა თქმა უნდა, ჩვენი ყველაზე საყვარელ ქვეყანას კონგოს თხოვთ რომ დაგვეხმაროს ამ. ოპა! სუდანის ჯარები საკმაოდ ძლიერია. ა ჩვენ მოწინააღმდეგეებსაც თხოვთ რომ დაგვეხმარონ, იმიტომ რომ სუდანი თუ მოძლიერდება, ეგ ჩვენ მოკლავს. როგორც ხედავთ, სუდანს მთელ სამეზობლოსთან აქვს ომი და სუდანი იდენს ომის დანაშაულებს, ანუ აყაჩაღებს ჩვენ რეგიონებს. კაი, მაგიტომ მე ცოტა პოლიციელებს ავიყვანე, ასე ვთქვა. რომ როგორღაც მაინც ვეომო მოწინააღმდეგეს რა, თორე ჯარი მყავს, ისედაც უსტი და რამე მაინც ხო უნდა დავიცვა ქვეყანა. Nigeri mesmiş taos. Kuqaz Nigeri rom kuya da vilmes rom esmiş taos. Ay Niger. Şen ara ara gakak. Upleba rom vilmes rame utkhra da vilmes daes. Kay ge. You are fucking Niger bro. Ay. Nigeria ჩვენი მოძმე წალებში ნიგერია და ამ ქვეყანასთან გავაუმჯობესებულ ერთობებს თხოვ რომ ნიგერია დაესხას აი ამათ და ამათთან კიდე ნონაგრეშენ პაქტებს გავაფორმებ რომ ომი არ მქონდეს ამათთან არასოდეს თორე ომი თუ მექნება მე მაგომს ნაღდათ ვერ მოვიგებ ჩვენი ქვეყანა ორ ნაწილად არა თქვა უნდა გაყოფილი სამწუხაროდ და ჩვენ ხა გადავალთ შეტევაზე, რომ ვაჩვენოთ მოწინააღმდეგეს, რომ ძალა გვაქვს. სუდანთან ომი ნაღდათ არ მინდოდა, თქვენ ხართ მაგის მოწმენი, მაგრამ სუდანმა მაინც გადაწყვიტა, რომ თვითონ უნდა დაეგო, ამიტომ ჩვენ მოდი შევთავაზებ თეთრ მშვიდობას. თეთრ მშვიდობა არ უნდა თამათ ჩემი სამი ტერიტორიის წაღება უნდათ. არ ვაძლევ მე მაგათ ჩემ ტერიტორიებს, იმიტომ რომ გიგაჩად ტერიტორიებს არ აძლევს და ვსიო. მიიღონ და შეიგნონ. თუ ამათ რამე ტერიტორია უნდათ, გიგაჩადის ტერიტორიები არ იქნება ეს. აი, როგორც ვუყურებ, მოგვიწევს რამე ტერიტორიების გადაცემა. ოღონდ ზავი პატარა იყოს, იმიტომ რომ მერე სამაგიეროს გადავხდი ამათ. ნიგერია მოდის, კაი. ნიგერიის თავდასაცავად ჯარებს შევკრი დედაქალაქში და აი კონგოს ჯარების გატარებაზე უარსოთ, იმიტომ რომ აი სუდანს რაღა უნდა. ოპა, ნიგერიამ ფული მოგცა და ჩვენ დედაქალაქი აიღეს. ნიგერმა. კაი, ნიგერს გადავცემთ დედაქალაქს, იმიტომ რომ უბრალოდ მაგათ ვერ გავუწევთ ომს. არ გვაქვს მაგდენი ძალა. აი, ნებე ჩვენი დიპლომატიური ძალები გამოვიყენოთ და ამ თავში სასურთოდ ყველა ხრიკებით
დავაწყებინოთ ყველა სომი ნიგერიის წინააღმდეგ. მაგით ნიგერია დასუსტდება და ძალიან ცუდ მდგომარეობაში იქნება. ასევე ზღვითვისაც ესაზღვრება ყველა მაგასთან დავა კოტდივუარ. პრინციპში თუ გადავრჩები ერთ ძლიერ მოკავშირეს მივიღებ და თუ არა და ოპა გადავრჩი. ციო, ჩემ მიწები გაათავისუფლეს. მაგრამ კიდევ უჭირდება ჩემ მიწების გათავისუფლება, ოღონ უკვე სხვა ოკუპანტისგან სახელად მორგან ფრიმონ ნიგერია. აფრიკაში ომები არ ჩერდება. ეს სუდანთან კიდევ მართლა შევთავაზებ დაზავებას. რა თქმა უნდა, რაც შეიძლება მოკლედ როით, მაგრამ მაინც დაზავებას, იმიტომ რომ მაგათთან ომს მე ფიზიკურად ვერ გავაგრძელებ. ეთიოპიას თავს დაესხნენ. კაი, ეთიოპიის გასაძლიერებლად ჩვენ სომალის დავაწყებით. ემანუელ მაკრონი, კაი რა, რას არ გავაკეთებ. ისე ამ დემოკრატიულ რესპუბლიკას გადავვლიდი ახლა. აი, ნიგერია, წაიღეს სამი ტერიტორია და გაგვანები თავი, თუ არა და არაფერს არ წაიღებს საერთოდ. ნიგერია არაფერს არ წაიღებს. ჩვენ ვეცდებით ახლა გავათავისუფლოთ ჩვენი ტერიტორიები ნიგერიული ოკუპაციისგან. ნიგერთანაც, ნიგერსაც შევთავაზებ დაზავებას. ერთ პროვინციას დაიბრუნებენ და დათანხმდებიან. კარგია, დათანხმდნენ. და ჯარს თუ გაატარებენ ჩვენ მოკავშირე კონგოლეზები, კონგოები, აი იქნება ორივესთვის. ჩვენ კიდევ მანამდე ვაწარმოოთ ასიმილაცია და ვაქციოთ ჩვენ ტერიტორიაზე მცხოვრები ხალხი გიგაჩადებათ. ჩადი მართლა გიგაჩადების ქვეყანა, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში უბრალოდ ვერ გადავრჩებოდით. სუდან დავზავდეთ, ნიგერია დავზავდეთ, ჰე. კაი, არავის არ უნდა სამწუხაროდ ჩვენთან დაზავება, ამიტომ ვალებს ავიღებ, რომ ასიმილაცია მოუახდინო. აჰა. კიდევ ვალი ასიმილაციისთვის. და კიდევ ერთი ვალი. ოღონდ რამდენი პროცენტი? 12%-იანი ვალი არ გვინდა წაგებაში წავალთ მე. ეთიოპიას თქო რომ ჩემი ჯარები გაატარონ, რომ მე აუხსნა ნიგერიას, რომ არა ნიგერიას კი არა სუდანს, რომ არასწორად იქცევა და ჩვენთან ომი იქნება მაგათთვის საბალალო. თუ სასიკვდილო არა. შო, ასიმილაცია როგორც ხედავთ ჩვენ ჩავატარეთ ჩვენი ბრათ. და ეს ძალიან კაია. ნენლა ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი გაჩადი გახდება და ეთიოპია რატომ არ მატარებს? აა, offer ask. მედია გამატარებს ახლა მაინც. აი, აქ იქნება ჩვენი ახალი დედაქალაქი. ეს მონგოლოშოი. უი, მე ამისთვის მიხედვა დამავიწყდა. გადასახადებს, რა თქმა უნდა, დავწევთ ყველაფერს, გავასწორებთ, რომ ჩვენი გიგაჩადი გახდეს მართლა ეკონომიკური გიგაჩადი. უფ, აფრიკა როგორც უყურებ, როგორც ყოველთვის ყველაზე არასტაბილური. არც ყველაზე არასტაბილური კონტინენტია, ევროპაც საკმაოდ არასტაბილურია. მე რომ მკითხო, ახლა ევროპა არის უფრო არასტაბილური ვიდრე აფრიკა, იმიტომ რომ გერმანიამ ისე აიყო და დაიპყრო მეზობლები. მალადეც, ბებერი, ვამაყობ შენ.
Va İran hiç dayı. Bro be ma. Tamam. Ben Giga Çadim ayın süpürgay lideri ya. Kamitom. Droa ekonomika. Kas mi uxedot? Da. Pirveli rikşi me moagro. Pulsom deda kalak. Mumavali deda kalaki. Gavam bi. A vera erti. Pirveli donis. Fermaşabilia martova var. Samtsukharoa, magram ras vizavat. Movitmet. Çotakhani da mere ისევე ეკონომიკურ განვითარებას მიხვდა. Ჯერ ფიქრობ ცოტა ფული მოვაგროვო რა, სუსუ ცოტა. თან ომებსაც მოვაგვარებ, იმიტომ რომ მოკავშირეები პირდება და ვნებდებით. Jo. Ომი ამათთან დასრულდა. Აი, ფულს. Opa, epidemia, dizenteria. Ay epidemiyas movitmet didi araperi. Asimilatsias qvir ar qvirdeba. Chota shemosavalis imateps asimilatsiis tsqalobit da chveni kveqanats zlierdeba, magram malit zlierdeba. Kai, tsigebia. Umetesoba chvenma khalkma khali kmaqopili gaxta dabali gadasaqadebis tsqalobit khshegulia. Gadasaqadebia. Avtsio da sams kmaqopilebi khalki. Ar arian ubralo festivalebi movaqot. Ყველგან ყველა კმაყოფილია. Всё, ეხლა ნახავთ, ყველგან ყველა კმაყოფილია და შეგვიძლია ჩვენი გული რომელიც გვაქვს. ჩემი მოკავშირე, რატომ მოკალე? Ay, შეგვიძლია მთელი ჩვენ ტექნოლოგიები, რომლებიც ამდენი ხანი წარეთ, ვაგროვეთ, დავხარჯოთ. Არ, ტექნოლოგიები კი არა, ფული, დავხარჯოთ ტექნოლოგიებში. Თორე ტექნოლოგიურად ჩამორჩენილ ქვეყანაზე თამაში ასე დიდხანს არ მინდა. ტექნოლოგიური ეპოქა. Giga Chadi ტექნოლოგიური გოლიათი გახდება. Აბა ნახავთ თქვენ. ვეღარ დასცინებთ გიგაჩას. თან ტექნოლოგიები რომ უკეთესი გაქვთ, ყველაფერი გაქვთ აქ უკეთესი. აა, ორი არასტაბილური პროვინცია და ორივეგან ასიმილაციას ჩაუწყებთ. აა, მალე მოაგროვებთ საკმაოს ყველაფერს. Რომ მივხედოთ შიდა ეკონომიკურ საქმეს. აა, ნიგერია offer of peace მიდი. დათანხმდით ახლა მაინც. Всё, ნიგერიასთან დავწავთ. Кая. Да ახლა მოკავშირე გვჭირდება ეთიოპიის სახით. იმიტომ რომ 1 მილიონიანი ძლიერი სახელმწიფოა ჩვენი მეზობელი ეთიოპია. At war. I am not at war. Hey. სუს სახელმწიფო ლიან მერე ინანებენ ამას არ ვაპატიებ ამას ეთიოპიელ ნახოთ ოპა ოქროს ხანა კაია მაგრამ სამწუხაროდ მე მითავდება ეხა ფული და მალე გამოკვლევების შეწყვეტაც მომიწევს თან მოსახლეობაც იკლებს ეპიდემიების და სხვა სხვა ჭირების გამო მეზობლები ჩვენზე ბევრად ძლიერები არიან ყველანი. მაგრამ კიდევ გვაქვს შანსი, რომ გავასწროთ მაგათ. და ეხა მაგ შანსს გამოვიყენებთ. მე გამოვითარებ ყველა ქვეყნის ქალაქს, ყველას უკლები. აჰა. ტექნოლოგიები, რომლებიც უამრავ გვაქვს არ არის ჩვენ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, დანერგილი. რატომ? გიგაჩაც ტექნოლოგიები არ სჭირდება. ლიბანთან კაი ურთიერთობები გვაქვს ტარზანთან. არც ისე ამ ორ ქვეყანასთან გვჭირდება ყველაზე კაი ურთიერთობები. თორე, ცუდად ვიქნებით.
ასიმილაციო ორგანო აწარმოებს. აია. ხო და ესეც ასე გავავითაროთ, რამდენიმე მიწა უნდა გავავითაროთ, ეს 3 თუ 4. 4. ეს 4 მიწა და ეს იქნება ჩვენი ეკონომიკური ცენტრები, სადაც ჩავდებთ ძირითად ნაწილს ჩვენი ფულის განვითარების ყველაფრის, რომ ვაქციოთ ისინი ქვეყნის ყველაზე განვითარებულ და ლოკომოტიურ ტერიტორიებად. თუმცა ჯერ ტექნოლოგიები, რომლებიც გვაქვს, დავნერგოთ. ნუ შეხედეთ. ორმაგდება დონე ტექნოლოგიების, უკვე დანერგვას რომ ვიწყებთ, სადმე უგაბუგებთან რა. და ეს კი ნორმალურია, მაგრამ რატომ უნდა ვიყოთ ესე ცუდ სავალო მდგომარეობაში? კაი. შვიდობას გიგაჩას, როგორც ხედავთ, არა არაცდიან. ამიტომ ჩვენ ტარზანის წინააღმდეგ გავაერთიანებთ აფრიკულ კოალიციას და შევუტევთ. აფრიკულ კოალიციაში, რა თქმა უნდა, ჩვენი ყოფილი მტრებიც და მოძმეებიც შევლენ და ჩვენ ტარზანს არ მივცეთ უფლებას, რომ იქცეს აფრიკაში ჰეგემონი. ანტიტარზანული კოალიცია. ტანზანია. უცნაური სახელია, მაგრამ არ მივცეთ ჩვენ ამ ქვეყანას გაბატონების უფლებას. რა თქმა უნდა, შეიძლება თვითონ ჩადის ქვეყანა მაგითი არაფერი მიიღოს. მაგრამ თუ გადავრჩებით, ეგეც კაია. აჰა. ვсё, შეტევაზე გადავდივართ. გიგაჩადური შეტევა. ჯობია გიგაჩადური შეტევები ნაკლები ვაკეთო და უფრო მეტი ვაკეთო გიგაჩადური განვითარებები. ოპა, მესამე დონის ისიც. შემიძლია ვაშო, ნო. რა кайა მესამე დონის ის თუ შემიძლია ვაშო, ნო, ფერმა. მოაგრო მესამე დონის ფერმა სავაშენებ და кай იქნება. აა ლიბანონ და მეხმარე. გადაარჩინე ჩემი გაჩადი. კარგი პატივცემული მაყურებლები, გიგაჩაძე თამაში. დავასრულებ, დამიწერე შემდეგ სერიებში. რა ვქნა, როგორ ქნა და რითი გავაუმჯობესო ეს ყველაფერი. მადლობა რომ უყურებდით დროებით.